და დღეს გადავწყვიტეთ დილის საუბრებში ვილაპარაკოთ ერთ საინტერესო გამოკვლევაზე, რომლის, ასე ვთქვათ, მთავარი გამხსნელი შეკითხვა იყო, არჩევა რომ შეგეძლოთ, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის კვლევითმა ინსტიტუტმა ჩაატარა ეს გამოკვლევა. ერთ-ერთი ავტორი ჩვენი სტუმარია დღეს მაკა ჭითანავა, უფროსი მკვლევარი გახლავთ ის. დილამშვიდობის ქალბატონო მაკა. მოგესალმებით, დიდ მადლობას გიხდით მოწვევისათვის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დიდი მადლობა საინტერესო საქმიანობისთვის, რაც ნამდვილად ისეთ დაფიქრების საფუძველს იძლევა ხოლმე. სხვადასხვა თემაზე შეგიძლიათ ნახოთ ამ ინსტიტუტის მასალები მათსავე ვებსაიტზე. და რატომ იქცია ამ გამოკვლევამ ყურადღება, რაღაცნაირად პირველი კითხვა გამიშთა, რატომ დაინტერესათ ეს ეკონომისტებს? ხო, შეიძლება ასე ვიკითხო. და მსმენელს ვეტყვი, დღეს ასე მოხდა, რომ ტექნიკური პრობლემა გვაქვს, ჩვენი ტრადიციული სატელეფონო ხაზი არ მუშაობს, თუმცა გთავაზობთ, არაერთხელ დაგვიძლევია ჩვენ ეს ტექნიკური პრობლემა ეთერში. ვერ დაგვამარცხა ამან, გთავაზობთ მობილურის ნომერს გეტყვით, რომელზეც ზარი გამოუშვით და გადმოგირეკავთ ჩვენი ხმის რეჟისორი და ჩაგრთავთ როგორღაც მოვახერხებთ, რომ ჩაგრთოთ ეთერში 593 33 74 24 593 33 74 24. თქვენი აზრი საინტერესო იქნება, რომ შეგეძლოთ არჩევა, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას. საინტერესო ასევე ეთერში მოვისმინოთ ჩვენი მსმენელების მოსაზრებები და გავაგრძელოთ, მივუბრუნდეთ კითხვას, რატომ გადაწყვიტეთ ამის კვლევა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეს ამ კვლევის იდეა დაიბადა მარტში, როდესაც მთელი საქართველო ელოდებოდა ვიზა ლიბერალიზაციას. სამსახურში როცა ვიყავით, რაღაც დისკუსია წარმოიშვა, ადამიანები ქვეყანას როცა ირჩევენ, რის მიხედვით ირჩევენ საცხოვრებლად და ესეთი წმინდად ეკონომიკური და წმინდად ეს რო თქვა ცოტა არაეკონომიკური გუნდი გაიყო. ერთნი ამბობდნენ, რომ დაბალი გადასახადების დონე უთანასწორობის მიხედვით, თლიანი შიდა პროდუქტის მიხედვით აირჩევდნენ. ჩვენ მეც მაგათ მივეკუთვნებოდი, ვამბობდით, რომ ვთქვათ კლიმატი, გარემო, ადამიანები და შემდეგ რომ ვერ შევთანხმდით, მივხვდით, რომ საინტერესო იყო ეს კითხვა და გადავწყვიტეთ ჩავგვეტარებინა გამოკითხვა და გამოგვეკითხა ქართველები და თან საინტერესო არის ის, რომ ძალიან ბევრი ვიფიქრეთ, რა კითხვა დაგვესვა, ეს გამხსნელი კითხვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. და არ გვინდოდა გვეკითხა საწახვიდოდით ემიგრაციაში ან საწახვიდოდით საცხოვრებლად, სადისურვებდით მოგზაურობას. ვიკითხეთ ეს კითხვა განზრახ, იმიტომ რომ ეს კითხვა ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ როდესაც ჩვენ ვიბადებით, ჩვენ არ ვირჩევთ ჩვენ სამშობლოს. აი, არჩევა რო შეგვეძლოს, სად ვისურვებდით დაბადებას. ხო, ალბათ ყველაზე უკეთესად გამოხატავდა, ანუ სასურველობის ხარისხს, ალბათ ყველაზე მომცველი იყო, ამიტომ გადაწყვიტა დაბადების. დიახ, სასურველობის ხარისხია და თან, როდესაც თავიდან იბადები, შენ აი დღეს რა თვისებებიც გაქვს, განათლების რა დონე, რომელი უცხო ენა იცი, რა ოჯახის წარმოადგენელი ხარ, რომელ სოციალურ ფენას მიეკუთვნები, ეს არაფერი არ იცი. აქედან გამომდინარე, მხოლოდ ქვეყნის მახასიათებლებს უყურებ. და ჩვენ გვინდოდა ეს ქვეყნის ის მახასიათებლები განგვესაზღვრო, რაც არის ხალხისათვის საინტერესო და მიმზიდველი, რის გამოც არჩევდნენ ამ ქვეყანაში დაბადებას. არ დაგიმალავთ, ქალბატონო მაკა და გუშინდიდან მოყოლებული ასე ვინ შემხვდა ყველას ვეკითხები. მე ჩემი პასუხი მაქვს დიდი ხანია და ხო ამაში არასდროს არ შემიტანი, ანუ არასდროს არ მიფიქრია, რომ სადმე სხვაგან ვიდრე რაც არის რეალობა. მაგრამ აღმოჩნდა, ეხლა ეს არაფერს არ ნიშნავს, გამოკვლევის პრეტენზია არ მაქვს ნამდვილად, მაგრამ დღეს დილის ჩათვლით, ვისაც შევხვდით და ვისაც ვკითხე, უმცირესობაში აღმოჩნდით ისინი, ვინც ვისურვებდით იქ დაბადება სადაც დავიბადეთ. არ ვიცი, უფრო ვფრთხილდებით იმ გამოცდილებას, რაც გვაქვს, თუ არ ვიცი რა დაგვენანა, მაგრამ ფაქტია, რომ ხო აი და როცა უკვე ჩაძიებას იწყებ, რომ რატომ იქ მერე ბევრი ფაქტორი მოდის და საინტერესო ის არის, რომ როცა ადამიანს ეკითხები სად ისურვებდი დაბადებას, არ იწყებენ ფიქრს იმაზე, ვინ იქნებოდა დედმამა. უბრალოდ ეს პირდაპირ როცა პასუხობენ, ვინ იქნებოდა დედმამა, გარემოცვა, ბავშვობის მეგობრები ასე შემდეგ. ხო და საინტერესოა, თქვენმა გამოკვლევამ რა აჩვენა და რა კითხვები გქონდათ მომდევნო.
თქვათ შედეგებზე რა იყო? ანუ სად ისურვებდნენ დაბადებას? ხო, აი ტექნიკური ნაწილის გითხარით, როგორ ჩატარდა ეს გამოკვლევა რა გზით? ეს გამოკვლევა ჩატარდა Facebook-ის მეშვეობით, ანუ ონლაინ იყო. შესაბამისად შერჩევა ჩვენ არ განგვისაზღვრია. ანუ ადამიანი ვინც მიიქცია, ანუ სათაურმა ვის ყურადღებაც მიიქცია, იმან შეავსო. ერთი კვირის განმავლობაში ტარდებოდა ეს გამოკითხვა 2017 წლის მარტში. სულ 501-მა რესპონდენტმა მიიღო მონაწილეობა და ძალიან მნიშვნელოვანია აქ შერჩევაზე საუბარი. ანუ უნდა ვთქვათ, რომ ეს არ შეგვიძლია ეს შედეგები განვაზოგადოთ მთელ საქართველოში. იმიტომ რომ შერჩევა იყო ძალიან სპეციფიური. თვითონ გირჩევდნენ. დიახ, თვითონ გვირჩევდნენ და ანუ ვინც აგვირჩია, აქედან 73% იყო მდედრობითი სქესის. საშუალო ასაკი იყო 29 წელი, ანუ მინიმუმი 14 და მაქსიმუმი 57. აქედან განათლების დონე ჰქონდა შედარებით მაღალი, ვიდრე ზოგადად საქართველოში, ანუ ეს მნიშვნელოვანია, რომ მაგისტრის ან მასთან გათანაბრებული ხარისხი ჰქონდა 46%, 35% ყავდა ბაკალავრი, 9% დოქტორი, მხოლოდ 7% ჰქონდა ზოგადი განათლება და 3% ყავდა პროფესიული განათლების მქონე. შემოსავლებს რაც შეეხება, შედარებით მაღალშემოსავლიანი სეგმენტია, იმიტომ რომ 54, ანუ უпроსტად 24%-ს აქვს 2000 ლარზე მეტი შემოსავალი, 22%-ს 1000-დან 2000 ლარამდე და მინდა გითხრათ, რომ სადღაც 80-85% არის დასაქმებული ამ ხალხის და შედარებით მაღალშემოსავლიანი ოჯახებიდან არიან. და თან ეს გამოკითხვა, ანუ როდესაც გამოკითხვას ატარებთ, ცდილობ ბევრი კითხვა არ დასვა, იმიტომ რომ კარგავ ამ დროს რესპონდენტს. მხოლოდ ძირითად კითხვებს უსმევ და აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდოდა მხოლოდ ესე საქართველოს მოსახლეობაზე რო გაგვერცვა და ამიტომ ქართულად გავაკეთეთ ეს კითხვარი. ანუ ყველამ შეავსა ქართულად და 97% იყო ქართველი, ანუ რესპონდენტები. და 80% იქ იყო კითხვა ეროვნებად? ეროვნება კი ქონდა კითხვა. იცით რა ხო იყო? კი, ანუ აზერბაიჯანელები ყავდა, სომხები, რუსი და კიდევ რამოდენიმე სხვა არის წარმომადგენელი. სმენელი ყავს? მოდი ვცადოთ, აბა მაკა მართალია პრობლემა გვაქვს ტექნიკური, მაგრამ იქნებ გამოგვივიდეს ასე მობილურით. ჩვენი ხმის რეჟისორი დაგვეხმარება. დილამშვიდობის, გისმენთ? გესმით ჩვენ? ახლა თქვენი შეკითხვის პასუხად. დიახ, ბრძანეთ. მოგესმით ჩემი ხმა? კი, გვესმის. გვესმის, ბრძანეთ. რა მაინტერესებდა თუ მაგალითად ვიწყვით აი პატრიოტული მოტივით, როდესაც ესე თქვენ რომ ვისურვებდიო საქართველოში გებადონ, მაგრამ საქართველოში ვისურვებდი 70-იანი წლების საქართველო რო იქნებოდა, მაშინ არის ნამდვილად სასიმ, თორე ეხლა საქართველოში ალბათ ცოტა ყველა არის ისურვებდა ცხოვრებას, პრინციპი ხალხი არ გაგვექცეოდა და თუ ვითარებას ვერ შეცდა, დროს ვერ შეცდა, მაშინ ხოლმე სიფცეში გავლათ, ალბათ ყველაზე სასურველი იქნებოდა ახალი ზელანდია, რომელიც კლიმატურად მეუძღვება და არც არავინ შეიწუხებს მისი პოლიტიკაში არავინ არ ჩაერება და იქნებოდის ჩემთვის მყუდრო მთელი ქვეყანა ერთად. ვიდრე სხვა ქვეყანა, რომელიც გზაჯვარდენზე და ათასნაირი ვიღაცის გასაყოფი და გადაწილებელი ხდება. აი მყუდრო იქნებოდი ახალ ზელანდიაში. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის და ასეთი გამოხმაურებისთვის. მსმენელს, ვინც ახლა შემოგვერთით, გეტყვით დღეს ჩვენი ტრადიციული სატელეფონო ხაზი არ მუშაობს, ტექნიკური პრობლემა. ამიტომ გთავაზობთ კომუნიკაციის გადაცემაში ჩართვის ასეთ გზას. თუ არ შეწუხდებით, თუ გსურთ რომ გასცეთ პასუხი შეკითხვას, არჩევა რომ შეგეძლოთ, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას, ზარი გამოუშვით შემდეგ ნომერზე 593 33 74 24. 593 33 74 24. კიდევ შეგახსენებთ მე ამ ნომერს და ჩვენ ISET გამოკვლევაზე ვლაპარაკობთ დღეს. მაკა ჭითანავა ჩვენი სტუმარი. ის არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი მკვლევარი, ერთ-ერთი ავტორია გამოკვლევისა და აი ხა შედეგებზე შევუდექით ლაპარაკს და მსმენელი ყავს კიდევ. აი ხომ თქვი რომ დავძლევდით ამ ტექნიკურ ბარიერს. დილამშვიდობის, გესმით? დიახ, გამარჯობა კალბატონი. ჩვენ გვესმის. ბრძანე. მე მას ის ზუსტად იგივე კითხვაზე პასუხი იგივე პასუხი, რომელმაც ანალოგიური გადაცემა ჩაატარა პალეტრის ეთერში. და ის მონაცემები მეწყელებს იმას, რომ ჩვენ სამწუხაროდ დღესდღეობით საქართველოს მოსახლეობას ისე გაურბის, როგორც გაურბოდა ფაშისტურ გერმანიას. საბჭოთა კავშირის დროს, როგორც წინასწარ თქვა 70-80 წლებში, 80 წლებში გარბოდნენ ებრაელები, ვისაც კაი ცხოვრება უნდა ფუფუნები, მერე იყვნენ მეუღლეები სომხები, ვისაც დიდი ლობი ყავდა ევროპაში,
და ამერიკაში. ქართველი ისხიათად თუ იფიქრებდა წასვლას ჩინჩების და იმ კონკურენციის გარდა, რომ ვიღაცა თავზე შემოგებლებოდა. იმიტომ რომ საჭმელიც იყო, სასმელიც იყო, სამუშაოც იყო, მთელი საბჭოთა კავშირის ტერიტორია ქონდა დასასვენებლად. იმას ვერცით დღეს ისეთ სიტუაციაში ვართ, რომ ჩვენი საქართველოს მონახულებად იგივე პრობლემაა, როგორც მაშინ იყო საბჭოთა კავშირის სახლებიდან გამოდია. ამიტომაც იძახიან, რომ აი ეს შეფარული იყო ეს ეკონომიკური სამართლებრივი გარემოს სიტუაციები და იმიტომ იძახიან დავიბადებოდი იქ. მაგრამ რატომ იძახიან იქით? იმიტომ რომ აქ არის ტოტალური უსამართლობა იმ ღალატის გამო, რაც ივანიშვილმა მოახდინა საქართველოს მოსახლეობაზე, რომლებსაც მეოთხე წელიწადს უნდა გვეცხოვრა უფრო ევროპულ საქართველოში, ვიდრე ვიყავით საქართველოს დროს. და არა შვეიცარიაში რომ მაიბახებით გვევლო. თქვენ რატომ გაიცა თქვენმე შვეიცარიას მფოტო. თუ ის მოსახლეობის ნაწილი ინტელიგენცია, ვისაც 1500-დან 2500 ლარამდე ურიგეს ქართულ ბანკის მეშვეობით, ისინი თხოვენ შვეიცარიას. რასულაშია ჩვეულებრივი ამორჩეველი, რომელიც როგორც ვთქვათ უკვე კონტრაგერის დონეზე არის გაჭირვებული, რასაც ბიზნესის კადრები ახლებს. თქვენ გავხდეთ იმედზე თუ რატომ უნდა საქართველოს არის მირჩემი ხმა? თქვენ თუ გაქვთ ხო აი კითხვაზე როგორ უპასუხებდით? არჩევა რომ შეგეძლოთ, სად ისურვებდით დაბადება? მე ვიცხოვრები საქართველოში გერმანული ან ფრანგული დემოკრატიული ღირებულებით. არანაირად დასასვენებლად ყველგან წავედით. კარგი, გავიგეთ. საქართველოს ვერაფერზე ვერ გაწვრილებოთ. აიწურებოდა ეს თავის აღმაშენებელი დროს, მირიან მეფის დროს, ვახტანგ მეფის დროს. კეთილი. და ხოჯისა და ფარნავაზის. გმადლობთ, დიდი მადლობა. მსმენელებს, ვინც ახლა შემოგვერთით, გეტყვით რომ რადიო თავისუფლების დილის საუბრებია ეთერში. დღეს მცირე პრობლემა გვაქვს ტექნიკური სატელეფონო კავშირის კუთხით, ტრადიციული ნომერი არ მუშაობს. ამიტომ ჩაიწერეთ ნომერი, თუ კი გსურთ დარეკვა და მონაწილეობა საუბარში თემაზე არჩევა რომ შეგეძლოთ, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას. ეს არის ცენტრალური გამხსნელი კითხვა გამოკვლევისა, რომელზეც ვლაპარაკობთ ახლა ჩვენ და ISET-ის კვლევითმა ინსტიტუტმა ჩაატარა. 593 33 74 24. მაკა ჭითანავა ჩვენი სტუმარი უფროსი მკვლევარი ამ ინსტიტუტის. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ და ბოდიში რომ შეგაწყვეტინეთ, ანუ კიდევ ერთხელ თქვათ შედეგებზე. შვეიცარია ახსენა მსმენელმა. დაბადების ადგილად მას ეს შვეიცარია არ არის ლიდერი ქვეყანა. ლიდერი არ არის, ანუ პირველ ხუთეულში არ ხვდება, მაგრამ მეექვსე ადგილზე მოდით შედეგები გავაცდოთ მსმენელებს და მერე ვისაუბროთ უფრო დეტალებზე. ანუ სასიხარულო არის ის, რომ პირველ ადგილზე გავიდა საქართველო, ოღონდ გავიდა დაბალი პროცენტით, ანუ გამოკითხულთა 18% ისურვებდა ისევ საქართველოში დაბადებას. მერე საქართველოს მოსდევს ამერიკის შეერთებული შტატები 14%-ით და მერე უფრო დაბალი პროცენტით, ანუ წაგიკითხავთ რიგითობის მიხედვით ქვეყნებს. მესამეზე არის იტალია, შემდეგ გაერთიანებული სამეფო, გერმანია, შვეიცარია, ნორვეგია, შვედეთი, საფრანგეთი, ნიდერლანდები და ესპანეთი. აი პირველ მსმენელს დაუბრუნდები, ან თქვენ რო ახსენეთ ახალი ზელანდია, მინდა გითხრათ, რომ აი ესპანეთის შემდეგ მოდის კანადა და მერე მოდის ახალი ზელანდია. ეს ჩემთვის იყო ცოტა აღმოჩენა ახალი ზელანდიის ესე გამოჩენა შედეგებში, რატომღაც არ ველოდებოდით. რფობა ყოფილა. არ ველოდებოდით ახალ ზელანდიას. ესაც შეეხება ნაკლებად აქტიური კომუნიკაცია თითქოს ხომ ესე მედიას თუ მივყვებით, თორემ ხო, რატომაც არა? არა, თვითონ ქვეყანა ძალიან კარგია და ბევრ რეიტინგში 10-ში ხვდება, უბრალოდ არ მეგონა საქართველოში ესე თუ ვიცნობდით ახალ ზელანდიას რომ ისურვებდით მან დაბადებას. ერთ მსმენელს მინდა მიუბრუნდე, აი ერთი რამ მინდა, ანუ ესე დავაზუსტო, კი არა, დავაკონკრეტო, რომ არჩევა რომ შეგეძლოთ, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას, არ არის იდენტური კითხვის საწახვიდოდით საცხოვრებლად. მე ახლა მიუხედავად იმისა, რომ ავირჩიე სხვა ქვეყანა, საცხოვრებლად სხვაგან არ წავიდოდი. ან დაბადებისათვის სხვა ქვეყანა ავირჩიე, სხვაგან არ წავიდოდი საცხოვრებლად, იმიტომ რომ აქ მაკავშირებს ოჯახი, მეგობრები და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ნუ ჩავთვლით იმას, რომ 82% ქართველების რომ მიუშვათ სხვა ქვეყანაში წავიდნენ საცხოვრებლად. ეს არის უბრალოდ ქვეყნების მახასიათებლების გამოკვლევა, რომელიც იზიდავს მოსახლეობას. ხოლოთ ეს. დიახ. და თქვენ შემდეგ არ ყვევდით ასევე თუ რა იყოს, ესე ვთქვათ, საფუძველი ამ პასუხებისა. მსმენელია ხაზზე? ერთ წუთით ვიდრე დავიწყებთ გაწყვეტას ჯობს. მსმენელს მოვუსმინოთ ჯერ. გესმით? დილამშვიდობის. ალო, გამარჯობათ, გესმით ხმა? კარგად გვესმის. კი, გისმენ. ალო, გესმით? კი, კარგად გვესმის ჩვენ.
ძალიან კარგი მე გისმენთ თქვენ და თქვენი რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას და ცხოვრებას მე ვისურვებდი იმ ქვეყანაში სადაც თავისუფლება არის სადაც არის ეკონომიკური თავისუფლება პირველ რიგში და ეკონომიკურ თავისუფლებას მოაქვს ყველანაირი თავისუფლება თუ რამე თავისუფლება არსებობს ესეთი ქვეყანა გახლავთ სამხრეთ აზიაში ჰონკონგი ჰონკონგი არის ქვეყანა ეს არ გეგონოთ რაღაც მითიური ქვეყანა სადაც ადამიანები ცხოვრობენ თავისუფალი ქვეყანა არის სადაც არ არის ვერ ნახავთ იქ რაღაცა მინდვრებს ბოსტონებს მთებს და ვენახებს და იმას ესენი არ ჭირდებათ ბატონო ჩემო სამაგიეროდ არიან უმდიდრესი ქვეყანა ერთი ჰონკონგელი ბევრად მდიდარია ვიდრე 1000 ქართველი ან 10000 თუ გნებავთ იმიტომ რომ ეს არის თავისუფალი ეკონომიკის ქვეყანა უმდიდრესი ქვეყანა მდიდრები არიან ბედნიერები არიან და რა ვიცი ყველაფერი აქვს რაც უნდათ მადლობა დიდი მადლობა ზარისთვის ბოსტონს და ბახს რა უჭერს მაგრამ ყველას თავის არჩევანი და გემოვნება აქვს ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ და არ შეეპუეთ ჩვენს ტექნიკურ ხარვეს სხვა მსმენელებს გეტყვით რომ შეგიძლიათ დღესაც გადაცემაში მონაწილეობა ტრადიციული ნომრით ვერ ისარგებლებთ ჩვენი ეთერის მაგრამ შეგიძლიათ ზარი გამოუშვათ ნომერზე 593 33 74 24 და გადმოგირეკავთ აი ესე ქართულ ტრადიციულად გთავაზობთ ზარი გამოუშვით 593 33 74 24-ზე და დაგირეკავთ და ჩაგრთავთ გადაცემაში ხო აი რა იყო შემდეგ ხო უკვე დაიწყეთ გამორკვევა თუ გნებავთ ამ მსმენელს გამოეხმაურეთ მისთვის აი ერთ-ერთი ფაქტორი არის ეკონომიკის თავისუფლება გამოვეხმაურები ვაპირებდი ჰონკონგის ხსენებას იმიტომ რომ მეც გამიკვირდა ჰონკონგი ნუ აი ესე რომ ვთქვათ სხვადასხვა ინდექსი არ იყო ნახსენები და ამ დროს არის მართლა ძალიან ისეთი ქვეყანა სასურველი რომელიც თავის მოქალაქეებს თავაზობს ძალიან ბევრ რამეს იმისათვის რომ კარგად იცხოვრონ და გამიკვირდა აი სხვათა შორის უნდა დავასახელო რომ აი ქართველების ანუ ვინც გამოვკითხეთ უბრალოდ რესპონდენტების უმრავლესობამ დაასახელა დასავლეთ ევროპა და ჩრდილოეთ ამერიკაში ამერიკის შეერთებული შტატები და კანადა და ის ხალხი ვინც დაასახელა სხვა ქვეყნები ვთქვათ აზიაში აფრიკაში სამხრეთ ამერიკა ავსტრალია და შემდეგ ესეთი ქვეყანა იყო სულ დასახელებული 12 ანუ სულ 39 ქვეყანა დაასახელეს რესპონდენტებმა და მხოლოდ 12 იყო ევროპისა და ჩრდილოეთ ამერიკის გარდა. და ეს იყო ცოტა ჩემთვის ასე რომ ვთქვათ გასაკვირი. ეხლა რაც შეეხება მიზეზებს, ანუ პირველი კითხვის შემდეგ ჩვენთან მოდიოდა ანუ მიზეზები რის გამო პირველი სამი უბრალოდ სამი ძირითადი მიზეზი რის გამოც გააკეთეს თავისი არჩევანი. და აქ ძალიან საინტერესო შედეგი მივიღეთ, იმიტომ რომ რესპონდენტები ორ დიდ კატეგორიად დაიყო. პირველი სეგმენტი ადამიანები, ვინც საქართველოში დაბადება არჩია, აბსოლუტურად განსხვავებულ სამ ძირითად მიზეზს ასახელებდნენ და ის ხალხი, ვინც საქართველო არ აირჩია და სხვა ქვეყანაში დაბადება არჩია, აბსოლუტურად სამ განსხვავებულ მიზეზს. ანუ ვინც საქართველოში დაბადება არჩია, მათთვის სამი მთავარი მიზეზი იყო. პირველი ბუნება და კლიმატი, საჭმელი, კულტურა და ხალხი. ხოლო იმ ძალიანაც კმაყოფილია რომ აქ დაიბადა ხო და არ შეცვლი და იმიტომ რომ აი ამ ფაქტორებს აფასებს შემდეგ და ვინც აირჩია სხვაგან დაბადება მათთვის პირველი მიზეზი იყო პირადი თავისუფლება და ამ ხალხის 52%-მა დაასახელა პირადი თავისუფლება ანუ პირადი თავისუფლება და ასევე მე მოდის განათლებისა და ჯანდაცვის კარგი ხარისხი და მესამე არის პროფესიული განვითარებისათვის უკეთესი შესაძლებლობები ანუ ეს ცოტა ისეთი ფიქრის საშუალებას გვაძლევს ეს მიზეზები, იმიტომ რომ რეალურად პირველი მიზეზი რაც დაასახელეს საქართველოს არჩევისას არის ისეთი მიზეზები, რაც გვაქვს და რაც ძირითადად როგორც წესი არ იცვლება ბუნება და კლიმატს ვერ შევცვლით, ნუ საჭმელი შევცვლით უარესობისკენ, მაგრამ დიახ, ხო, ნუ რა თქმა უნდა, კი მართალი ბრძანეთ მაგ შემთხვევაში, მაგრამ აი გამოსწორება შეიძლება ვთქვათ განათლებისა და ჯანდაცვის კარგი ხარისხი აქაც რო გქონდეთ, პროფესიული განვითარების უკეთესი შესაძლებლობები საქართველოში რო იყოს და ნუ პირადი თავისუფლება ბევრი რამის ფუნქცია, მაგრამ ამის კი, მაგრამ შეიძლება ხო ამის შემადგენელი უზრუნველყოფი რაც არის კომპონენტები, ამაზეც გვიმსჯელია სხვადასხვაზე ამ ეთერში, ხო? დიახ, ანუ ამ ხრივ არის საინტერესო ეს. რაც შეეხება ესეთი წმინდად ეკონომიკური ფაქტორები, რასაც ველოდებოდა. აი, ეკონომიკურ ფაქტორებზე ხა სადაც გავხედე, მოდით შევუდგეთ გაცემის მეორე ნაწილში, რადგან წამები რჩება ახალ ამბებამდე, რომ არ
გავწყვიტოთ აზრი. მსმენელს გეტყვით, რომ რადიო თავისუფლების დილის საუბრებია ეთერში და დღეს ვლაპარაკობთ ასეთ თემაზე, არჩევა რომ შეგეძლოთ, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას. ეს არის ცენტრალური შეკითხვა გამოკვლევისა, რომელიც ჩაატარა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის კვლევითმა ინსტიტუტმა, რომლის უფროსი მკვლევარი მაკა ჭითანავა ჩვენი სტუმარი და ვლაპარაკობთ შედეგებზე გამოკვლევის, ასევე საფუძვლებზე იმ პასუხებისა, რომლებიც მიიღეს ავტორებმა და გავაგრძელებთ მეორე ნაწილში უკვე როგორც ჩვენმა სტუმარმა აღნიშნა ეკონომიკურ ფაქტორებზე საუბრით. ჩვენ კომუნიკაციის დღეს ცოტა არა ასე ვთქვათ რუტინული გზა გვაქვს არჩეული, რადგან ჩვენი ტრადიციული ტელეფონის ნომერი გათიშულია დღეს. ამიტომ გადაცემის მეორე ნაწილში შეგახსენებთ როგორ და ან აგიხსნით, ვინც ახლა შემოგვერდით, როგორ დაგვირეკოთ. ახლა სოფო ვასაძეს უნდა მოვუსმინოთ, ახალი ამბების დროა ჩვენს ეთერში. ვენეციის კომისიისათვის გადასაგზავნ შენიშვნებს განიხილავს დღეს შეხვედრაზე ინტერპარტიული ჯგუფი დასრულებული ტექსტი დღესვე გასაჯაროვდება. დოკუმენტში აქცენტი პრეზიდენტის არჩევის წესთან და საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით გაკეთდება. ვენეციის კომისიას დოკუმენტი უახლოეს დღეებში გადაეგზავნება. პარლამენტმა კონსტიტუციის საყოველთაო სახალხო განხილვების საორგანიზაციო კომისიის შექმნას 80 მომხრით ერთის წინააღმდეგ მხარი დაუჭირა. კომისია 9 წევრით დაკომპლექტდება, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე უხელმძღვანელებს. კომისიაში წარდგენილი იქნება ოპოზიციის 3 წარმომადგენელი, 2 ექსპერტი და 1 არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი. კომისია პირველ შეხვედრას ხვალ 5 მაისს ქუთაისში გამართავს. პოლონეთის მიერ ევროპაში პირველი კონსტიტუციის მიღების დღე აღნიშნეს თბილისში. მიღებაზე იმყოფებოდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძეც. მან სტუმრებს სიტყვით მიმართა. მინისტრმა საქართველოსა და პოლონეთს შორის საუკუნეების მანძილზე არსებულ მეგობრულ ურთიერთობებზე გაამახვილა ყურადღება. დღეს პოლონეთის ეროვნული დღეა და ასევე ეს არის პირველი დემოკრატიული კონსტიტუციის მიღების თარიღი ევროპაში. ჩვენ საქართველოსთან თანამშრომლობისა და მეგობრობის 100 წელს ვითვლით და ამის აღნიშვნას პოლონეთის პრეზიდენტის საქართველოში ვიზიტით დავიწყებთ, რომელიც მაისის ბოლოს შედგება. განაცხადა პოლონეთის საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა საქართველოში. საფრანგეთში საპრეზიდენტო არჩევნების ბოლო სატელევიზიო დებატები ემანუელ მაკრონის გამარჯვებით დასრულდა. არჩევნებამდე 4 დღით ადრე კანდიდატების 2 საათიანი პირდაპირ ეთერში დაპირისპირება ყველაზე ცხარე აღმოჩნდა. ულტრამემარჯვენე მარინ ლეპენის თქმით, მაკრონი იმავე პოლიტიკას გააგრძელებს, რაც ბოლო 4 წლის განმავლობაში მთავრობას ჰქონდა. ემანუელ მაკრონის თქმით კი მარინ ლეპენის წლების განმავლობაში ფრანგი ხალხის უარყოფით ემოციებზე თამაშობდა. მაკრონმა ლეპენისაგან რამდენიმე უხერხული შენიშვნაც მიიღო. ულტრამემარჯვენე კანდიდატმა კონკურენტს მოუწოდა არ ესაუბრა მასთან როგორც მასწავლებელს მოსწავლესთან. სოფო ვასაძემ გაგაცნოთ, ახალი ამბები 10 საათი და 33 წუთი სრულდება. რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ დილის საუბრებს. დღეს დილის საუბრებში ვლაპარაკობთ ასეთ ამბავზე. არჩევანი რომ გქონდეთ, რომ შეგეძლოთ არჩევა, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას. ეს იყო გამხსნელი შეკითხვა გამოკვლევისა, მთავარი შეკითხვა, რომელიც ჩაატარა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის კვლევითი ინსტიტუტის ჯგუფმა. ეს იყო Facebook-ის გამოკვლევა, ვილაპარაკეთ მეთოდზე, როგორ მოხდა ეს გამოკვლევა, როგორ ჩატარდა პრაქტიკულად გამოკითხულები, რესპონდენტები ირჩევდნენ გამოკვლევას, ვისაც უნდოდა მიიღო ამაში მონაწილეობა. ჩვენი სტუმარია მაკა ჭითანავა, უფროსი მკვლევარი ISET-ის კვლევითი ინსტიტუტისა და ჩვენ მასთან ერთად გავაგრძელებთ გამოკვლევის შედეგებზე საუბარს. შედეგები კი ასეთია, გამოკითხულთა 501 ბრძანეთ, ხო? 18%-მა თქვა, რომ ის აირჩევდა დაბადების ადგილად საქართველოს. დანარჩენი სხვადასხვა ქვეყნებზე გადანაწილდა, შეერთებული შტატები ლიდერობს სხვა ქვეყნებს შორის დაბადების სასურველ ადგილს შორის, ასე ვთქვათ, შეერთებული შტატები ლიდერობს და შემდეგ მოყვება სხვა ქვეყნები. კიდევ გეტყვით ამ ზოგად შედეგებზე, თუმცა გადავედით ჩვენ ფაქტორებზე. თუ ვინ რატომ და რა არჩევანი გააკეთა, ეკონომიკურ ფაქტორებზე საუბრით გავაგრძელებთ 2-3 წუთში მუსიკის შემდეგ ჩვენ სტუმართან და თქვენთან ერთად კომუნიკაციის დღევანდელ ხერხზე გეტყვით მოგვიანებით, რომ ასე ვთქვათ, დრო არ დავკარგოთ. დროებით მუსიკა ახლა ეთერში. Buonasera, signorina, buonasera.
It is time to say goodnight to Napoli. Though it's hard for us to whisper Buonasera with that old moon above the Mediterranean Sea. In the morning, Senorita will go walking where the mountains of the sun come into sight. And by the little jewelry shop we'll stop and linger while I buy a wedding ring for your finger. In the meantime, let me tell you that I love you. Buonasera, Senorita, kiss me goodnight. Buonasera, Senorita, kiss me goodnight. But do that, do that, do that, but buonasera, Senorita, buonasera. It is time to say goodnight to Napoli. Though it's hard for us to whisper Buonasera with that old moon above the Mediterranean Sea. In the morning, Senorita, we'll go walking where the mountains of the sun come into sight. And by the little jewelry shop we'll stop and linger while I buy a wedding ring for your finger. And in the meantime, let me tell you that I love you. Hey, Buonasera, Senorita, kiss me good. Stop and linger while I buy a wedding ring for your finger. In the meantime, let me tell you that I love you. Buonasera, Senorita, kiss me goodnight. Buonasera, Senorita, kiss me goodnight. Buonasera, Senorita, kiss me goodnight. ათი საათი და 37 წუთია საქართველოში ლაპარაკობს რადიო თავისუფლება, გრძელდება რადიო თავისუფლების დილის ეთერი, გრძელდება დილის საუბრები, რომელსაც დღეს უძღვები ნინო გელაშვილი, გოჩალეჟავა ხმის რეჟისორი. დღეს ჩვენ ლაპარაკობთ ასეთ თემაზე, არჩევა რომ შეგეძლოთ, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას. უბრალოდ ლაპარაკობთ გამოკვლევაზე, რომლის ცენტრალური შეკითხვაც გახლდათ ეს. გამოკვლევა ჩაატარა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ISET კვლევითი ინსტიტუტის ჯგუფმა. ერთ-ერთი ავტორია გამოკვლევისა მაკა ჭითანავა, უფროსი მკვლევარი ამ ინსტიტუტის, გახლავთ ჩვენი დღევანდელი სტუმარი და გადავიდეთ რამდენად განაპირობა და როგორ განაპირობა ადამიანების გადაწყვეტილება პრობლემებს პასუხი გაცეს შეკითხვას, სად ისურვებდით დაბადებას, ეკონომიკურმა ფაქტორებმა და რა იყო ეს? სეგე განაპირობა გარკვეულწილად ეკონომიკურმა ფაქტორებმაც, აი ვთქვათ, ქვეყნის სიმდიდრის დონე, ანუ მთლიან შემოსავალი ერთულ მოსახლეზე, რომელიც ბევრ რამეს მოიცავს. ეს იყო დასახელებული რიგით მეოთხე მიზეზი იმ ხალხისთვის, ვინც აერჩია საქართველოს გარეთ დაბადება, მაგრამ აი რაც ჩვენთვის გასაკვირი იყო, გადასახადების დაბალი დონე, უთანასწორობის დაბალი დონე, სოციალური უსაფრთხოების მაღალი დონე, ანუ სახელმწიფო რამდენად ზრუნავს ხალხს უმუშევრობის დახმარება და ასე შემდეგ. ეს არ იყო იმდენად გადამწყვეტი ფაქტორები. როდესაც ამ გადამწყვეტ ფაქტორებზე ვსაუბრობ, ძალიან საინტერესო შედეგი მივიღეთ, როდესაც ჩავშალეთ მამაკაცებისათვის და ქალებისათვის ძალიან საინტერესო ნაწილია. მსმენელი ბოდიში რომ ასე მიწევს შეგაწყვეტინათ. მსმენელი ყავს ხაზზე, დიდი მადლობა მას, განსაკუთრებით დღეს, როცა ცოტა სხვაგვარად გვიწევს კომუნიკაცია. გესმით ჩემი ხმა? გამარჯობა. თქვენიც გვესმის, ბრძანეთ, გამარჯობა. გესმით ჩემი ხმა? კი, გვესმის. ბრძანეთ, გვესმის. მოგესალმებით. გამარჯობა, გისმენთ. მე ვისურვებდი კვლევითი დაბადებას. იქ წასვლა და იქ ცხოვრება ეხლა, როცა დაბადებული ხარ, გამორიცხულია საერთოდ და თუ დაიბადებოდი, ალბათ კვლევითი უნდა დაიბადო, რადგანაც ქვეყანა არსებობს ხალხისთვის და არა ხალხი ქვეყნისთვის.
იქ ინვალიდით, უმუშევარით, ბავშვით, მოზარდით ყველა დაცულია და ალბათ ამ ქვეყანაზე ერთ-ერთი პლანეტაზე ერთ-ერთი ქვეყანაა, სადაც ეკონომიკური ინდუსტრია არ არსებობს და ალბათ ქვეყნის მოსახლეობა ერთ-ერთი ყველაზე უბედნიერესი ძალიან თავს და ამიტომ ისურვებდით ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა ამ ზარისთვის. დიდი მადლობა მსმენელებს, ვინც ახლა შემოგვერთით, გეტყვით, რომ დღეს ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა შეგიძლიათ არა ჩვენი მუდმივი სატელეფონო ნომრის საშუალებით, არამედ ცოტა სხვაგვარად პრობლემა გვაქვს და ამიტომ გეტყვით ნომერს, თუკი ახლა შემოგვერთით 593 33 74 24 ზარი გამომუშვით და გადმოგირეკავთ 593 33 74 24-ზე, მხოლოდ ზარი გამომუშვით, გადმოგირეკავთ და ჩაგრთავთ გადაცემაში. მე ხა მინდა კვლევითი ვიპოვო იქ რა ქვია ბედნიერების ინდექსში და თქვენ კი გისმენთ კვლევითი არის აი 39 არის ბედნიერები ყოფილან ის მიხედვით ხო მშვენიერი ბედნიერები ყოფილან რას ერთი ხო ანუ კვლევითი შეეხება მე მგონი ერთმა თუ ორმა რესპონდენტმა ახსენა ჩვენს გამოკვლევაში ან ნახსენები იყო დიდა წარმოდგენელი არ იყო ესე ვთქვათ ქვეყნებს შორის მე გავაგზავნებ საუბარი ანუ იმ სეგმენტში ვინც არჩია საქართველოს გარეთ დაბადება მამაკაცებს თუ შევხედავთ მათმა ნახევარმა ერთ-ერთ მიზეზად დაასახელა პიროვნული თავისუფლება და მერე 38%-ით მოდის ხელსაყრელი პირობები პროფესიული განვითარებისათვის და მერე უყურებენ ქვეყნის სიმდიდრის დონეს ანუ მთლიან შემოსავალს ერთსულ მოსახლეზე და აბსოლუტურად ცოტა განსხვავებული სურათი მივიღეთ ქალებისათვის იმიტომ რომ აქ ესე გამოკვეთილი პიროვნული თავისუფლება არ იყო, ანუ ქალებისათვის თანაბრად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა განათლებისა და ჯანდაცვის სისტემის ხარისხი 36%-ით, ხელსაყრელი პირობები პროფესიული განვითარებისათვის და პიროვნული თავისუფლება 33% და ბუნება და კლიმატი 27%-ით. ქალები. დიახ. ანუ ცოტა აი ეს ჩვენ აი პიროვნული თავისუფლების პირველ და მეორე ადგილზე წარმოჩენა ანუ ჩვენი კვლევითი გუნდისთვის იყო ცოტა გასაკვირი, არ ველოდებოდით რატომღაც. და სხვათა საკვლევია კიდევ მგონი. დიახ, ანუ განსაკუთრებით გასაკვირი ის არის რომ მამაკაცებისთვის ეს პირველ ადგილზეა, ხო? დიახ. ხო, აი ასე რაღაც სტერეოტიპები გვაქვს და თურმე მთლად ისეც არ არის საქმე. მსმენელი გყავს ქალბატონო მაკა კიდევ ერთი. დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ, გესმით ჩვენი. გამარჯობა ქალბატონებო, პირველ რიგში დიდ პატივისცემას გამოვხატავ თქვენი ზოგადად რადიოს კოლექტივის მიმართ. დიდი მადლობა გისმენთ. მთელი ინფორმაცია, რაც კი შეიძლება მივიღო, ანალიტიკური იქნება, შემეცნები თუ კულტურული ვიღებ პირდაპირ თქვენი რადიოდან და საიტიდან. დიდი მადლობა. გისმენთ გამოკითხვას. პირველ რიგში მადლობა, რომ ასეთი საინტერესო გამოკითხვა შედგა ზოგადად. ალბათ ძალიან რთული კითხვა. ეხლა მე ჩემთვის არ მოუდგენელია, ვინაიდან უკვე დაბადებული ვარ და შემდგარი ვარ საქართველოში. არ მოუდგენელია ალბათ ეხლა ჩემთვის რომ თქვა სადღაც, მაგრამ გერმანიაში ან სადღაც დავიდო. ანუ უბრალოდ ვერ ვიფიქრებ მაგაზე. მე უფრო ვისურვებდი რომ განათლების დონე რასაც შემდგომ მოაქვს ყველა ის სიკეთე, რასაც ჩვენი რესპონდენტები და მსმენელები უსვამენ ხალხს, რომ აი მაგალითად კარგია იქ, აი განათლების დონე აწეული ხო ჩვენთან, აი ამას ვისურვებდი. ხალხისთვის შეგნება და შემდგომ უკვე მთავრობა შესაბამისი იქნება საზოგადოებას და ზოგადად ჩვენ გარშემოყოფილი ხალხიც ეს ალბათ ისე საქართველოში დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა განწყობისთვის დიდი მადლობა ინტერესისთვის რომ გვისმენთ და სხვა მსმენელებს ჩვენმა მსმენელმა ბრძანა რომ ინფორმაციას იღებს ჩვენი წყაროებით და აუცილებლად ეწვიეთ ჩვენს ვებსაიტს რადიო თავისუფლება GE, ასევე Facebook-ზე შეგიძლიათ გნახოთ და ნახოთ ისეთი მასალებიც, რაც რადიო ეთერში არ გადის, იქნება ეს ვიდეო, ინფოგრაფიკა, ბლოგები და ასე შემდეგ, ბევრ საინტერესოს ნახავთ, ასე რომ აუცილებლად მოგძებნეთ და ძალიან საინტერესო ზარი იყო. დიახ, ანუ მე მინდა მსმენელს მადლობა მოუხადო, რომ დარეკა და თან მინდა უთხრა, რომ აი 100%-ით ვეთანხმები, ანუ მე ვთვლი, რომ განათლება თუ იქნება მაღალი ხარისხის ძალიან ბევრი პრობლემა მოგვარდება, იგივე ეს პიროვნული თავისუფლების ხელსაყრელი პირობები, პროფესიული განვითარებისათვის პოლიტიკური სტაბილურობა და ასე შემდეგ. ანუ არჩევანიც უფრო ხარისხიანი გვექნებაო პოლიტიკური არჩევანიც ხო ხელისუფლება განათლება არის ჩემთვის ბაზისი რაზეც დგას ქვეყანა ჩემი პირადი ესეთი რომ ვთქვათ აზრია რომ მივუბრუნდეთ ჩვენს
კვლევას და ცოტა განვავრცოთ და გავიდეთ ანუ სხვა კვლევებსა და შევადაროთ სხვა კვლევებს. ძალიან მინდოდა რომ მსგავსი ტიპის კვლევა მენახა სხვა ქვეყნებისათვის და შემედარებინა იქ რამდენი ისურვებდა თავიანთ სამშობლოში დაბადებას და რეალურად ანუ 18% დიდია თუ მცირე საქართველოსთვის. მაგრამ ნუ აღვიშა რომ ანუ ყოველ შემთხვევაში მე ვერ ვიპოვე ესეთი ზუსტად იდენტური კვლევა და ამ დროს კითხვის ფორმულირებას დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ოდნავ შეცვლილი კითხვა სულ სხვა პასუხებს გვაძლევს. აქედან გამომდინარე ჩვენმა გუნდმა ეს ჩვენი რეიტინგი შევაბდარეთ სასურველი დაბადების ინდექსს, რომელსაც აქვეყნებს ჟურნალი ეკონომისტი, ბოლო გამოაქვეყნა 2013 წლისთვის და ქვეყნების სხვადასხვა მახასიათებლებს უყურებს და ადგენს რომელი ქვეყანას თავაზობს თავის მოქალაქეებს უსაფრთხო, ჯანმრთელ და უზრუნველყოფილ ცხოვრებას. აქ საინტერესო არის რის მიხედვით ფასდება, ანუ დაახლოებით წარმოდგენა რომ შევუქმნათ მსმენელებს. ანუ ჯერ ერთი ნუ კი უყურებენ მთლიან ანუ შემოსავალს ერთსულ მოსახლეზე, უყურებენ ჯანმრთელობას, ანუ სიცოცხლის ხანგრძლივობას, ოჯახის მდგრადობას და აფასებენ განქორწინების რიცხვით, პოლიტიკურ თავისუფლებას, უმუშევრობის დონეს, კლიმატს, ანუ მინიმალურ და მაქსიმალურ ტემპერატურებს შორის სხვაობას, კრიმინალს და ადამიანები რამდენად კმაყოფილი არიან თავის ცხოვრებით, ოღონდ ამას აფასებენ ცოტა ისეთი ინდექსით, თვითმკვლელობების რიცხვი რაც უფრო დაბალია, მით უფრო ნუ ქვეყანა მაღლა იწევს, კორუფციის დონეს და ბოლო მეცხრე საინტერესო გენდერული თანასწორობა რამდენად არის ამ ქვეყანაში დაცული. ანუ ხომამბობდით. რეალურად თავისუფლებას გულისხმობ. ანუ ბევრი ბიზნესია, რის გამოც ქვეყანა შეიძლება ჩაითვალოს კარგად, ხო? და თუ შევაბდარებთ, ანუ ჩვენ რეიტინგს ამ სასურველი დაბადების ინდექსის რეიტინგს, ანუ სტატისტიკური ანალიზით გავაკეთეთ, სტატისტიკურად აბსოლუტურად განსხვავებული შედეგები მივიღეთ. იმიტომ რომ იქ რეიტინგში ისეთი ქვეყნები, როგორც არის თქვა სინგაპური, ჰონკონგი, რაც მსმენელმა ახსენა, ტაივანი, რომელიც არიან რეიტინგში ლიდერები, ანუ სინგაპური არის მე-6, ჰონკონგი მე-10, ტაივანი მე-14, საერთოდ არ აღმოჩნდა ჩვენი რესპონდენტების არჩევანში. და ისეთი ქვეყნები, თქვა ამერიკის შეერთებული შტატები, რომელიც ჩვენთან ლიდერობს მეორე ადგილზეა, სასურველი დაბადების ინდექსში არის მხოლოდ მე-16 ადგილზე. სასურველი დაბადების ინდექსი მოიცავს ვის? ანუ 80 ქვეყანას მოიცავს მხოლოდ. და ახლა თქვენ ლაპარაკობთ აი 80 ქვეყნის საშუალო შედეგზე. ანუ დიახ, ამ 80 ეს ანუ რაც ჩამოვთვალე, ჩვენ არა სამწუხაროდ და აი ეს 80 ქვეყანა აჯამეს, ეს რა ვთქვა, აი ამ იმის ინდიკატორების მიხედვით, რაც ჩამოვთვალე და შეადგინეს რეიტინგი, რომელი ქვეყანას თავაზობს უკეთეს პირობებს თავის მოქალაქეებს. და რომელი ლიდერობს? პირველი არის შვეიცარია, მერე ავსტრალია მოდის, ნორვეგია, შვედეთი, დანია, სინგაპური, მე-7-ზე არის ახალი ზელანდია, ნიდერლანდები, კანადა, ჰონკონგი, ფინეთი და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესოა. ხო, ალბათ გააჩნია ხო ინფორმაცია როგორია, თუ არ ვიცი ინფორმაციის რა წყაროებით სარგებლობენ მოქალაქეები, რა არის ესე ვთქვათ მუდმივი ინფორმაციის წყარო და რას ეფუძნება ეს მათი გადაწყვეტილება. მსმენელი ყავს კიდევ ერთი. დილამშვიდობის, გესმით? გესმით ჩვენი? გამარჯობა, გისმენთ. მე მაგალითად ისე ისურვებდით დაბადებული ყავი საქართველოში, არიერად იმეკეთებია რუსეთში, მე 20 წელი ვიცხოვრე. და საუკეთესო ხალხია მიღებულია ქართველები იქ და სასურველი იქნება ის მდგომარეობა აღდგეს ახალგაზრდებს შორის. რუსეთი ეს არის ძალიან კარგი ქვეყანა. იყო ასე, დიდი მადლობა ზარისთვის თქვენ და სხვა მსმენელებს გეტყვით, კიდევ არის საშუალება რომ შემოგვეხმიანოთ და გვითხრათ, არჩევა რომ შეგეძლოთ, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას. ამ საკითხზე გამოკვლევა ჩაატარა ISET კვლევითმა ინსტიტუტმა და ერთ-ერთი ავტორი გამოკვლევის არის ჩვენი სტუმარი მაკა ჭითანავა. 593 33 74 24-ზე ზარი გამოუშვით და გადმოგირეკავთ 593 33 74 24. რუსეთი იყო სასურველ ქვეყნებს შორის დაბადების ადგილი. მხოლოდ ერთმა და სახელად რუსეთი და მოხსოვს რომ იყო მამრობითი სქესის წარმომადგენელი. სიმართლე გითხრათ, აი მიზეზები არ მახსოვს რატო დაასახელა. ცოტა ძნელია. მაგრამ ერთი იყო 501 შორის იყო ერთი. მახსოვს რომ რაც შეეხება ამ ქვეყნების სიახლოვეზე საუბარს, ანუ მე მგონი ისურვებდნენ იმ ქვეყნებში დაბადებას, რომელიც კულტურულად და გეოგრაფიულად ინფორმაციული წყაროების მიხედვით არის ჩვენთან უფრო ახლოს. ანუ რატომღაც როგორც ჩანს აზიას ესე კარგად არ ვიცნობთ.
მე ესეთი შტაბაჭრილება დამჩა, იმიტომ რომ მე ვთქვათ, მიმოგზაურია ევროპაშიც, აზიაშიც და მე პირადად აზია უფრო მომწონს რატომღაც ვიდრე ევროპა. ხო, მაგრამ არ დაუსახელებიათ, თუნდაც იგივე ბრძანეთ რუსეთი ერთი შემთხვევა იყო სომხეთი ან აზერბაიჯანი ან ესეთი ახლო მეზობლები. აზერბაიჯანი არ დაუსახელებიათ, სომხეთი დაასახლეს, თურქეთი არ იყო დასახელებული. ხო, აი ამიტომ არის საინტერესო, მარტო ცნობადობა არ არის მგონი. ან შეიძლება კარგად იცნობენ. ხო, არ ვიცი. სმენელი ყავს. დილამშვიდობის. გესმით ჩვენი? მშვიდობის მოგისალმებით, ნინო, თქვენ და თქვენ სტუმარს. გამარჯობა, გისმენთ. საინტერესო კითხვა დასვით, მაგრამ მე ახლა სხვანაირად გეტყვით. აბა? არ გავცვლი სამსაკუთრებს საუკუნეების ახალზე და არ გავცვლი მე ჩემ საქართველოს სხვა ქვეყნის ამოთხეზე და მაგრამ შემეძლო მეცხოვრა დროებით შვეიცარიაში, ლენინგრადში, ბუდაპეშტში, აი სიდნეიში წავსულიყავი და მთელი ასეთი საინტერესო ადგილები ორი კვირა და ერთი თვე შეიძლება გავჩერებულიყავი. მეც ვერ მოვიწმენდი საქართველოს გარეშე, თქვენს გარეშე, ჩვენების გარეშე, ასე რომ მიყვარს ჩვენი ქვეყანა და რა გიყოთ ახლა საქართველო მიყვარს ყველაზე. დიდი მადლობა ამ ზარისთვის. თუ გიგსურთ მონაწილეობა გადაცემაში 593 33 74 24 და ზარი გამოუშვით და დაგირეკავთ. დღეს პატარა პრობლემა გვაქვს ტექნიკური ჩვენს ტრადიციულ ნომერზე 593 33 74 24-ზე გამოუშვით ზარი და გადმოგირეკავთ ჩაგრთავთ გადაცემაში, რომელ ქვეყანაში ისურვებდით დაბადებას, ამაზე ვლაპარაკობთ. ეხლა ქალბატონმა ახსენა, რომ არ გავცვლით ჩემს ქვეყანასო და ქვეყნის მიმართ სამშობლოს სიყვარულზე ილაპარაკა და ასე შემდეგ. რამდენად იყო ეს ფაქტორი, როცა ადამიანი ასახელებდა მაგალითად დაბადებისთვის სასურველ ქვეყანას? თქვენ უკვე თქვით ერთხელ ეს ნიშნავს იმას, რომ არ უყვარს თქვა თავის ქვეყანა და იმიტომ არა, ეს მე მგონი მაგას არ ნიშნავს. აი ვთქვათ, ვინც ასახელებდა საქართველოს მიზეზად წერდა, აი იყო ესეთი შემთხვევებიც, რომ აი არც ერთი მიზეზი არ ქონდა და ეწერა, რომ მე მიყვარს ჩემი სამშობლო და ისევ აქ ვისურვებდი დაბადებას. ესეთი იყო რამოდენიმე პასუხი. ან სხვაები მიზეზებს წერდნენ, რატო ურჩევნიათ საქართველოში დაბადება და ასევე ის, რომ ეს მათი სამშობლოა და უყვართ. ასე რომ ოღონდ აი იმ ხალხმა, ვინც ეს არ შეავსო, ანუ საქართველო არ აერჩია და ეს არ დაგვიწა, ანუ მე არ ვთვლი, რომ ის, ვინც სხვა ქვეყანაში დაბადება არჩია, არ ნიშნავს იმას, რომ საქართველო არ უყვართ. და აი თქვენ ბრძანეთ, რომ ეს ცოტა გავცდეთ ამ გამოკვლევას და სხვა ესე ვთქვათ, სხვა რაღაც გამოკვლევებს საერთაშორისო სურათ შევადაროთო. შეიძლება რაღაცნაირი შედარება, რაიმე ესე ვთქვათ, კავშირის ნახვა იმ ბედნიერების ინდექსთან, რომელიც გაეროს დაკვეთით მზადდება, ავტორთა ჯგუფი ამზადებს ხოლმე. და სადაც ვერ ვართ კარგ პოზიციაში, ხო? დიახ, ანუ ცოტა ესეთი ძალიან გულდასაწყვეტია, 155 ქვეყანას შორის ვართ 125 ადგილზე ვართ და ყველა ჩვენი ახლო მეზობელი სომხეთი, აზერბაიჯანი, რუსეთი გვისწრებს. ამ ბედნიერების ინდექსში, ანუ ეს ბედნიერების ინდექსი რუსეთი ცლად პირველ 50-ულშია. დიახ, 59 ადგილზეა, აზერბაიჯანი 85-ზე და სომხეთი 121 ადგილზე. საქართველო 125-ზე. ეს ვინც მსმენელმა ვინც არ იცის, ანუ ცოტა მიმოხილვა გავაკეთოთ, ეს ბედნიერების ინდექსი გაეროს ეგიდით ხდება მისი დადგენა 2012 წლიდან და ზოგადად აი ძალიან მომწონს ეკონომიკაში ეს მიმართულება, რომ მანამდე მთელი მე-20 საუკუნის შუა წლებიდან 90-იან წლებამდე მხოლოდ ეკონომისტები თუ უყურებდნენ მთლიან შიდა პროდუქტს და ქვეყანაში შექმნილ დოვლათს, მერე დაიწყეს იმის შეხედვა, რომ მხოლოდ ეს არ არის ადამიანისთვის საკმარისი, ანუ ადამიანმა თავი კარგად უნდა იქცნოს, პიროვნული თავისუფლება უნდა ქონდეს, რაღაც გენდერული თანასწორობა, განათლების, ჯანდაცვის დონე და შემდეგ და დაიწყეს ახალი ინდექსების შემოღება. პირველი იყო Human Development Index, ანუ ადამიანური განვითარების ინდექსი, მერე მას მოყვა სხვა ინდექსები და ერთ-ერთი ესეთი ბოლო და ძალიან საინტერესო ინდექსი არის ბედნიერების ინდექსი. რაღაცით გავს ჩვენ გამოკვლევას, იმიტომ რომ ჩვენც ხო ადამიანებს ვეკითხებით და მათი პირადი აზრია. აქაც ეფუძნება დიდწილად ხალხის გამოკითხვას, ანუ სუბიექტური შეხედულება თავიანთ ცხოვრებაზე. და ეს ინდექსი მოიცავს ისეთ კომპონენტებს, როგორც არის თქვა წმინდა ეკონომიკური მთლიანი და პროდუქტი, ასევე საზოგადოების თანადგომა, ანუ გასაჭირში ყავს თუ არა მეგობარი ან ოჯახის წევრი, ვისი იმედიც გექნება.
ასეთ კითხვას უსმევენ. მე რამდენად ჯანსაღი, იკვლევენ ასევე ამ ქვეყანაში როგორია სიცოცხლის ხანგრძლივობა, მე ისევე კითხებიან აი არჩევანის თავისუფლებას. ამით გავს ჩვენს კვლევას. მე არის კითხვა ქველმოქმედების შესახებ, ბოლო პერიოდში ადამიანს გაუღია თუ რამე თანხა, მიუღია თუ არა ქველმოქმედებაში მონაწილეობა და მე რამდენად გონია კორუფცია მის ქვეყანაში არის თუ არ არის. აი ეს 6 კომპონენტისგან შედგება ბენერების ინდექსი და ძალიან საინტერესოა აი ეს რეიტინგი. მე ვფიქრობ, ახლა სიმართლე გითხრათ, ამის სტატისტიკური ანალიზი არ ჩაგვიტარებია, მაგრამ უფრო ახლოს ვართ ამ ბენერების ინდექსთან, ვიდრე აი ამ სასრული დაბადების ინდექსთან რეიტინგით. თუ შევხედავთ, იმიტომ რომ პირველი 10 ჩვენ გამოკითხვაში საკმაოდ რეიტინგული იყო. პირველი 10 ქვეყანა, როგორც არის ნორვეგია, დანია, ისლანდია, შვეიცარია, ფინეთი, ნიდერლანდები და ასე შემდეგ. ასე რომ ხო, შეერთებული შტატები ბედნიერების ინდექსში არის მე-14. მსმენელი გელოდებათო გვანიშნებს ჩვენი ხმის რეჟისორი დილამშვიდობის გესმით? გამარჯობა, გისმენთ. ალო. გვესმის ბრძანეთ? თუ შეიძლება რა კონკრეტულად რა ეროვნების უნდა ვიყო თუ ვიბადები ახლა და ესე თუ დაფიქრდებით უფრო გართულდება პასუხის მოძებნა. არა, მე მგონი პირდაპირ უნდა უპასუხოს, ხო, როგორ იცით, მეც მკითხეს რამოდენიმე შევსების დროს, როდესაც იბადები თქვა ესპანეთში, ხარ ესპანელი. ქართველად არ იბადები სხვა ქვეყანაში. ჩემი გაგება ესეთია, მაგრამ მე ეს ახსნა არ მოგვიყოლებია ამ იმისთვის. დიახ, გისმენ. რა ეროვნების უნდა ვიყო, როცა ვიბადები, კითხვა ხო დასვით, ახლა მე გეკითხები და მე გაგცემ კონკრეტულად პასუხს. ვერ გაიგონა მგონი. რომელ ქვეყანაშიც ისურვებდით დაბადებას, იმ ეროვნების ხდებით. ჩემი გადაწყვეტა არის კითხვა დასმული, თუ გინდა თუ სად უნდა დაიბადოთ, ხო და რომელ ქვეყანაშიც დაიბადებით, იმ ქვეყნის ეროვნებისა რო ვიბადები, რო უშვათ. მითხარით აკო და მე რეჟექტი პასუხს. აი მაგალითად ესპანეთში ესპანელიო ჩვენი სტუმარი ბრძანებს. გამესპანელი, თავი იქნება ამერიკაში იბადება, იქნება სხვა ქვეყანაში. თქვენი პასუხი თქვით, რა ეროვნების გსურთ და სად დაბადება? თქვენ თავად ბრძანეთ, რა ეროვნების გსურთ და სად დაბადება? რა ვიცი, მე ქართველი ვარ და საქართველოში მივცემოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში როგორ იქნება? კარგია ეგ, ყველა პასუხი კარგია. არა, საქართველოში მირჩევნია. ძალიან დიდი აქ არის, მაგრამ აბა ბრძანეთ. საქართველოში უნდა დაიბადო, ოღონდ ნეოდა რეტრო ბოლშევიკები დვალისებია სათავეში და არც რუსული ოცნება ბაინდაბაინს არ მუშაობს. სხვა შემთხვევაში შეიძლებოდა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის და საინტერესო პასუხისთვის. ბოლოსკენ მივდივართ, გადაცემის ბოლოსკენ 2 წუთი გვრჩება და რაიმე საინტერესო არ გამოგვრჩეს თქვენი გამოკვლევის შედეგიდან. მე მგონი ვისაუბრეთ მე მახსოვს რომ სოციალურ ქსელში პრეტენზია ქონდათ არ ვიცი როგორ ქვია ამას მეთოდოლოგიურ თუ ტექნიკურ ნაწილზე ხო რამდენად სანდოაო ესო არ მოეწონა ვიღაცას შედეგები მაგალითად და ბეჭვის ქვეშ დააყენა ის სანდოობა მაგრამ თქვენ თავად აღნიშნეთ რომ ეს არ არის მთელი საქართველოს ესე ვთქვათ ესეთი არ მოიცავს და ეს ვერ განვაზოგადებთო ანუ მე რაც ვნახე სოციალურ ქსელში კომენტარი პრობლემა იყო ის რომ ამ კითხვას აღიქვამდნენ ისე რომ თითქოს სად სურთ ადამიანებს ახლა ცხოვრება ანუ სად გადაცხოვრდებოდნენ ესე რომ ვთქვა და ანუ როდესაც კითხვა აღიქმება არასწორად მე აი სანდოობასთან დაკავშირებით ცოტა ეჭვიებარებათ რომ ნუ თუ საქართველოს მოსახლეობის 82%-ს აქ არ სურს ცხოვრება თორემ მეორე ის რომ ჩვენ თავიდანვე აღვნიშნეთ რომ ამის განზოგადება მთელ საქართველოს მასშტაბით არ შეიძლება იმიტომ რომ ეს არის ძალიან ისეთი კონკრეტული შერჩევა და ერთი რამ ანუ ამ გადაცემამ რაც მომცა იყო ის რომ ძალიან საინტერესო იყო ეს ორი მსმენელი რომელსაც საქართველოში დაბადება ოღონდ სხვა დროში უნდა და ან სხვა პირობები და ესეთი რესპონდენტები არ ყოლია ჩვენი თუმცა ნუ თქვა რომ შეგევსვათ ალბათ საინტერესო იქნებოდა თავის დროზე ეს კვლევა და დავასრულებდი ეს ორი ადამიანის ორი რესპონდენტით რომელსაც საქართველოში ძალიან კონკრეტულ ადგილას ისურვა დაბადება ეს იყო ზუგდიდი და თუშეთი ანუ მარტო საქართველო არ აწყობთ ძალიან კონკრეტულად არიან მიჯაჭვული ორ ადგილს სასიამოვნო იყო ჩემთვის ამის მოსმენა პირადად საინტერესო იყო ძალიან დიდი მადლობა მაკა ჭითანავას დღევანდელი
ჩვენი გადაცემისთვის, იმისთვის რომ ასე საინტერესოდ შედგა. ძალიან მაკა ჭითანავა გახლავთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის კვლევითი ინსტიტუტის უფროსი